აი, მოკლედ მეგობრებო. სულ მინდოდა გადამეყო ასეთი ვიდეო. რა გამოვიწერე თემუდან, unboxing-ი. ეს მერე ყუთები რომ მოდის თავიდან ეს, მოკლედ. მე კი გაბდღვენი რომ მომიტანეს ეკლესიაში ვიყავი. კურიერმა დამირეკა, თქვენი ამათი ჩამოსულიაო და პირდაპირ ეკლესიაში გავდღვენი მოკლედ. ბუტკნილი ვიყავ ძარ. შილაკის კი არა და ძირითადად რას უძახიან ამას? საშრობი, პაწი. ოი, თავისი ქვედიდან საშრობით. ნუ მე კი ყოფნის დიდი სპეციალისტი არა ვარ, მაგრამ ეს ტეკა ჩაჩხერებს ფეხებს და გამოშტება. და ეს რება მგონია. ეს დადგება და ჯობა. ვაიმე. მოკლედ ასე დადგება. აქ ჩართავ. სადა? აქ არა რა ჩანს. ქმია ჯერ კმია და ეგ არის. მოკლედ. ეს არის რა ქვია? თავი ჩარჯერი ერთი დამტენი რო რაღაცები. ბავშვობის ოცნება აღესრულა სხვათა შორის. ეს ეპილატორი. იმიტომ რომ ვერ გავუგი სიმართლე გითხრა, არ ჩანს. რაც ეპილატორი. თემუს. აქ რა ხატია, რა გასაცნელია. ეს თითებს რო გაჩაჩხავ შიგნით ჩადუგ მანე გვიზდა, მე მგონი. ხო, კიდევ ეს აგერ ყუთი, გადამღენი ყუთი გამოდგენილი. აა, ეს არის ჩემი აღარ დიდება, ეხლა გავსხმათ, მე ცხრაჯერ გავხსნი დღეს. ვის რა შეინტერესებს, მაგრამ არც. შილაკის რაღაცა მოსახსნელი აპარატურა. ეს რო გაკეთებ? არ ვიცი რისთვის. აი ეს თემუ შენ ეს არ გიკადრება სხვათა შორის. ეს რა არის? აი ეს რა, ეს მაგონებს ორსულობის ტესტს. ტესტი რომ უნდა გააკეთო და გიჩვენებს მერე ხაზს რა არის ეს გაიქლებო, ენაზე მოვისვა თუ რა არის? აი ეს რა არის? არა მე რა გამოვიწერე, ეს რა არის? ეს სად ეს არის ქლები? ხო. ეს ვიბრძვილოს იმის. ეს არის. მე მგონი. კი არა და თვითონ ეს რაც ქლებს აშორებენ. ეს არის ჩემი აქ. აა ხო და ყველაზე მთავარი რაც არის ეხლა გაჩვენებთ. მეც. მესვა, ოი, აა ხო და პატარა ქრიბონია. რომელიც მართლა კარგია ხარისხი და მოხერხებულობით მომწონს. მეზო როლერი. იდეაში უნდა ყოფილიყო.